ხო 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 და ბიჭო აი ეგრევე რა პირველი წუთებიდანვე რა აი ზუსტად რაც ჩემა ლევანი მოვა რა რო არ არსებობს რა ამ ოფროუჩი და ამ სამეგობროში და ამ სიტუაციაში რო სადმე მიდიოდე და ვინმე დატოვა რა ეგ არის გამორიცხული თემა რა და თუნდაც ლეკავოში პროსტა აი როგორ მეკურდა იცი თავი ა ხალხი პირველად უნახეთ გირას გარდა არავის არ უჩნის და ბიჭო აი ისეთი შტაბეჭლება დამჭა რომ ამათ ვიცნობ თელი ცხოვრებას რა მეგი აი გეფიცები რა ლიუსი რა აბა რატო თან ვიყავი ძმა ოჯახი სოლშვილი და იმენა მეთქი რა ყუაზე ხარ ამათ ვიცნობ ბავშვობიდან რა ეგეთი პოტი რა